ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მეოთხე ორთაბრძოლა. ლურჯი კუთხე. ბექა ლობჟანიძე, დავით ჭაბუკაშვილი, სიმაღლე 181 სანტიმეტრი, საბაზო სპორტი კიკბოქსინგი. ჩატარებული აქვს ერთი ბრძოლა და ერთი მოგება. მას ასე ლევან მერაბაშვილი. და მისი დღევანდელი მეტოქე დავით კაგუტია. დავით კაგუტია! დავით კაგუტია, 20 წლის, ქალაქი თბილისი, კლუბი გუფ, წვრთნელი დელა ბარათაშვილი. სიმაღლე 174 სანტიმეტრი. საბაზო სპორტი აღმოსავლური ორთაბრძოლები. ჩატარებული აქვს ორი ბრძოლა, ერთი მოგება, ერთი წაგება. მაშასე მივესალმოთ. დათო კაგუტია. As the number one fighter in the world.
in the world. We'll be right back.
მეოთხე ორთაბრძოლაში ქულების გამარჯვება შეგვიძლია მიულოცოთ ლევან მერაბაშვილს.